19:00-19:00-ზე ნათელა ზაშულთანთან საღამოში დობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Ოქტომბერი თავის მოწონების თუ თავდაცვის დრო. საიდან ელოდება სამფრთხეს მიხეილ სააკაშვილი? ოქტომბერი ეს უბრალოდ ის კიდე რომ თავი მოვიწონოთ. პირველ რიგში იმისთვის არის თავი დავიცვათ. თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას. ჩემთვის არ არის ამ გასაკვირი რომ ის ახლა ყავიდან ძრება. იაშინებს მოსახლეობას იმით თუ იგი არ იქნება მაშინ ყველაფერი იქნება ცუდა დაბრუნდება კორუფცია. გართობა დაშვებული დროშების ფონზე რა ხდებოდა 8 აგვისტოს ღამით ნაციონალური მოძრაობის ვანის ოფისთან? ხელი ქვეყნის მასშტაბით გლოვის დღე არის და ესენი ღერიან და ცეკვავე რა ენაღულება. მე ამის თაობაზე არაფერი არ ვიცი, არანაირი დისკოტეკა მე საკუთარი თვალით არ მინახავს. სააკაშვილის აღიარება პრეზიდენტი საპარლამენტო არჩევნებზე თავდაცვისათვის ემზადება. ციტატა საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლიდან, რომელიც თავად უნდა იყოს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების გარანტი. ოქტომბერი იმისთვის კი არ არის, რომ თავი მოვიწონოთ, პირველ რიგში იმისთვისაა, რომ თავი დავიცვათ. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა სააკაშვილი მსგავსი ტონით საუბრობს. ცოტა ხნის წინ მან თქვა, რომ მეტი საქმე არ აქვს მისი აშენებული სხვას დაანგრევინოს, რას ნიშნავს არჩევნების წინ პრეზიდენტის ასეთი სახის განცხადებები. ოპოზიციაში სააკაშვილის ბოლოდროინდელ აგრესიას ძალაუფლების შენარჩუნების ცდილობას უწოდებენ. პრეზიდენტისთვის მოახლოებული ოქტომბერი თავდაცვის დროა. რაჭაში მოსახლეობასთან შეხვედრის ერთი ნაწილი სააკაშვილმა სწორედ საპარლამენტო არჩევნებზე საუბარს დაუთმო. პრეზიდენტმა კონკრეტული პოლიტიკური გაერთიანება არც ამჯერად დაასახელა. ახსენა მხოლოდ ცალკეული ძალები და წარსულში დაბრუნება. ოქტომბერი ეს უბრალოდ ის კიდე რომ თავი მოვიწონოთ. პირველ რიგში იმისთვის არის თავი დავიცვათ. თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას ღმერთმა არქნას წარსულის უკან მობრუნებისკენ, იმიტომ რომ გვეუბნებიან ისინი, რომ პირდაპირ გვეუბნებიან, რომ გვინდა წარსულში წასო, პირდაპირ გვეუბნებიან, რომ უნდა დავანგრიოთ მარტო შუშის ხედი კი არა თბილისში. სიარი გძელი პარლამენტი უნდა გაუქმონ ქუთაისში, შემდეგი სიაშია იუსტიციის სახლები, იმიტომ რომ ახასიათებს თვითონ, რომ მათი კორუმპირებული ჩინოვნიკებისთვის იუსტიციის სახლი არის პრობლემა. მართველი პარტია პრეზიდენტის განცხადებას რუსეთიდან მომდინარე საფრთხით ხსნის. აკაკი მინაშვილის აზრით, მიხეილ სააკაშვილმა თავდაცვაზე საუბრის დროს სექტემბერში დაგეგმილი სამხედრო წვრთნები კავკაზი 2012 და რუსული ინტერესების მხარდამჭერი პოლიტიკური ძალა იგულისხმა. ის წვრთნები, რომელსაც ამზადებს რუსეთის ფედერაცია სექტემბრის მეორე ნახევარში, არის გარკვეული საფუძველი იმისა, რომ მათ აქვს გარკვეული გეგმები და ჩანაფიქრები რეალური სამწუხაროა, რომ რუსეთის ფედერაციას ყავს საქართველოში მოკავშირეები, ისეთ როგორც არის მაგალითად ქართული ოცნება. ქართული ოცნება პრეზიდენტის გამოსვლა სასოწარკვეთილის მორიგ დემაგოგიას უწოდებს. ზვია ძიძიგურის აზრით სააკაშვილი ცდილობს ხალხი დაარწმუნოს, რომ მის გარეშე ქვეყანა ვეღარ განვითარდება. მიხეილ სააკაშვილმა თავისი დრო ამოწურა. ეს არის ხელისუფლება, რომელსაც ამოეწურა უკვე ექსპლუატაციის ვადა და საქართველოს მოსახლეობა ძალიან კარგად ხედავს, რომ მიხეილ სააკაშვილი და მისი მართველობის გაგრძელება ნიშნავს, რომ ტყუილი სამყაროში გავაგრძელოთ ცხოვრებას. ამიტომ ჩემთვის არ არის ამ გასაკვირი, რომ ის ახლა ყავიდან ძრება. ქრისტიან დემოკრატები ფიქრობენ, რომ დღეს პრეზიდენტმა კლასიკური პოლიტიკური ხრიკი გამოიყენა და მოსახლეობა დააშინა. ახალი მემარჯვენეებისთვის კი პრეზიდენტი თავად არის შეშინებული. საქართველოსთვის ყველაზე დიდი დაცვა და ყველაზე დიდი გარანტიები უსაფრთხოების თვალსაზრისით არის დემოკრატიული და სამართლიანი არჩევნების ჩატარება. იაშინოს მოსახლეობას იმით, თუ იგი არ იქნება, მაშინ ყველაფერი იქნება ცუდა, დაბრუნდება კორუფცია. საქართველოს ავიწყდება ერთი რამ, უბრალოდ მისი, ასე ვთქვათ, მართლობის პერიოდში გადაინაცვლა კორუფცია უკვე დაბალი ფენებიდან მაღალ ფენებში. პოლიტიკოსები იხსენებენ, რომ პრეზიდენტს ოპონენტების გასაკრიტიკებლად რუსეთის ფაქტორი ხშირად გამოუყენებია, თუმცა დღეს სააკაშვილი განსაკუთრებულად კატეგორიული იყო. ხელისუფლების უმეცრება და ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით დაწყებული ომი, ასეთ შეფასებას აძლევს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი აგვისტოს მოვლენებს. ბიძინა ივანიშვილმა ურეკში მოსახლეობასთან შეხვედრისას მიხეილ სააკაშვილს ღიად დასდო ბრალი ომის პროვოცირებაში. ივანიშვილი აცხადებს, რომ რუსეთს ომისათვის რეალური საბაბი სააკაშვილმა საკუთარი სკამის გადასარჩენად მისცა. რუსეთს საქართველოს ომის მიზეზებზე ვრცლად ბიძინა ივანიშვილმა 4 წლის სტავზე გუშინ პირველად ისაუბრა. მოდით პატარა ანალიზი გავაკეთოთ. რა მოხდა? ამ დღეს რატო მოხდა ეს უბედურება? ბიძინა ივანიშვილმა აგვისტოს მოვლენების ანალიზი ურეკში მოსახლეობასთან შეხვედრისას გააკეთა. 8 აგვისტოს ყველაზე დიდი უმეცრება რაც კი შეიძლებოდა სააკაშვილის ყოველდღიურში გამოვლენა სახელმწიფოს მეთაურს მან ყველაფერი გააკეთა. დღეს ეს თემა იმ დონეზე ყავს დაყვანილი, რომ რამის გმირებად რა მოაცხადონ საკუთარი თავი. კოალიციის ლიდერი ომის პროვოცირებაში პასუხისმგებლობას დღევანდელ ხელისუფლებას აკისრებს.
იმეორებენ მუდამ, რომ რუსეთი ძალიან დიდი ხნით ადრე ემზადებოდა ამ ომისათვის, რამდენიმე წლით ადრე. ეს აბსოლუტური შეშფარიტებაა და თითქოს ამის აღმოჩენით ცდილობენ, რომ გაამართლონ ეს ომი. ამ განცხადების შეფასებისას კოალიციის ლიდერს არსებული რეალობიდან და ეროვნული ინტერესებიდან მოწყვეტილ ადამიანად მოიხსენიებს პარლამენტარი დავით დარჩიაშვილი. თავის სამყაროში ცხოვრობს თუ საერთოდაც დიდი ხანი აქ არ უცხოვრია და აქაური პრობლემატიკით არ უსულ თქავს. ან ამ ყველაფერ სპეციალურად აკეთებს, რომ მოაწონოს ვიღაცას თავი. ხელისუფლების შესანარჩუნებლად გადადგმული ნაბიჯი სწორედ ასეთ შეფასებას აკეთებს ქართული ოცნების ლიდერი აგვისტოს მოვლენების ანალიზისას. სააკაშვილი საკუთარი სავარძლის გამაგრებისთვის ფიქრობდა, რომ თუ ის ოსეთის ტერიტორიას ომით აიღებდა, ამით ის სავარძელს გაიმაგრებდა. აი ეს იყო რეალურად ის სისულელეები, რაც მან ჩაი იმ სისულელების მიზეზი, რაც მან ჩაიდინა. ამბობს, რომ აი ამ ჩათრევითა და ომით სააკაშვილის ხელისუფლება გადარჩა. სად არის ეგ ლოგიკა რა? თუ ადგილზე ოპოზიციასაც და რუსეთსაც უნდა და სააკაშვილის რეჟიმის დამხობა. მაშინ რაში არის საქმე? რატომ შეუწყეს ხელი, რომ ეს რეჟიმი, როგორც თვითონ უწოდებს, განმტკიცებულიყო? ივანიშვილმა აგვისტოს ომზე საუბარი ურეკის მცხოვრებლებთან ომში დაღუპული ჯარისკაცების და მათი გმირობის გახსენებით დაასრულა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო რუსეთის პრეზიდენტის აღიარებასთან დაკავშირებით ქვეყანაში აკრედიტებულ დიპკორპუსს საკუთარ პოზიციას აცნობს. საუბარია რუსეთის პრეზიდენტის განცხადებაზე, რომლის მიხედვითაც საქართველოში შემოჭრის გეგმა მოსკოვში 2006 წლიდან არსებობდა. საქართველოს ხელისუფლება აცხადებს, რომ პუტინის პირდაპირი აღიარება კონფლიქტის არსის შეფასებისათვის მნიშვნელოვან საფუძველს იძლევა. თავისხრივ განცხადებას არცლებს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს და ოფიციალური თბილისის ისტერიკაზე საუბრობს. План был и по-моему, это не секрет. გეგმა იყო და ამ გეგმის ფარგლებში მოქმედებდა რუსეთი. ამის შესახებ ადრეც საჯაროდ გამოცხადე. გეგმა გენერალურმა შტაბმა 2006 წლის ბოლოს შეიმუშავა და მე იგი 2007 წლის დასაწყისში დაამტკიცე. ამ გეგმის ფარგლებში მზადდებოდა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ფორმირებები. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ვლადიმერ პუტინის საპასუხო განცხადებას ავრცელებს. საელჩოების წარმომადგენლებთან შეხვედრაზე სერგი კაპანაძემ დიპლომატებს რუსეთის პრეზიდენტის განცხადებაზე ქართული მხარის პოზიცია გააცნო. ეს არის ფაქტი, რომელმაც კიდევ ერთხელ ახალი ფაქტობრივი გარემოებები გამოავლინა რუსეთის მოტივაციასთან დაკავშირებით. აღიარებული იქნა თუ რა გეგმები იყო და როდიდან იყო ეს გეგმები და შესაბამისად ეს არის ის განვითარება, რომელიც საჭიროებს შეფასებას საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ამასთან საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენლის განცხადებით რუსეთის მიერ ცხინვალის რეჟიმის შეიარაღებული ფორმირებების წრთნებით მოსკოვის მშვიდობის მყოფელის ვალდებულებებს უგულებელ ყოფდა. ჩვენ კანონებს რო სისტემატურად არღვევდა და არღვევს რუსეთი, ეგ ერთია, მაგრამ საერთაშორისო სამართალს არღვევს. ეს ტერიტორიები რო ოკუპირებულია, ამაზე ძალიან ბევრი ბოლო დროინდელი საერთაშორისო განცხადება მეტყველებს. ეუთოში საქართველოს ყოფილი ელჩის ვიქტორ დოლიძის შეფასებით რუსეთი მიზანმიმართულად და ეტაპობრივად ახორციელებდა აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მილიტარიზაციის პროცესს. რუსეთი ამისთვის გეგმაზომიერად ემზადებოდა. პასპორტიზაცია ავიღოთ, სარკინიგზო ჯარების შემოყვანა ავიღოთ, მილიტარიზაციის მცდელობა და ასე შემდეგ, როგორც აფხაზეთში, ასევე ჯავის რაიონში და განსაკუთრებით ცხინვალის რეგიონის. მაგრამ ჩვენ სააკაშვილი პირველ რიგში მისი არაგონიურული აბსოლუტურად სულელური პოლიტიკით ჩაება სამხედრო აგრესიაში და პროვოკაციაში და მიიყვანა ქვეყანა ამ დონემდე. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მიიჩნევს, რომ მეთოდევის ხინვალში ჩასვლა ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის დარღვევით განხორციელდა, რაც საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით ისჯება. სერგი კაპანაძემ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს ეს ინფორმაციაც მიაწოდა. უჩვეულო გლოვა ვანში აგვისტოს ომში დაღუპულთა პატივსაცემად დაშვებული სახელმწიფო დროშების ფონზე ნაციონალური მოძრაობის ოფისისა და გამგეობის შენობის წინ ადგილობრივებმა ხმის გამაძლიერებლები დადგეს. სამოყვარულო კამერით გადაღებულ კადრებში კარგად ჩანს, რომ 8 აგვისტოს საღამო ვანის ცენტრში ლამის სახალხო ზეიმად იქცა. ადგილობრივ თვითმართველობაში მომხდართან ყოველგვარ კავშირს გამორიცხავენ. მათ არც ისიციან, ვინ მოაწყო დისკოტეკა ომის 4 წლის თავზე. ინფორმაცია უჩვეულო სანახაობის შესახებ არც ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში აქვთ. როშებია ეგე დაშვებული და ამდეს დისკოტეკა აქვს გამართული არც და უშუალო გლოვა ვანში ერთ-ერთმა ადგილობრივმა სამოყვარულო კამერით გადაიღო. 8 აგვისტოს ქალაქის ცენტრალურ მოედანზე შეკრებილებმა ომში დაღუპულთა ხსოვნისადმი პატივის მიგება დაშვებული სახელმწიფო დროშების ფონზე სკორპიონზის ბალადის მოსმენითა და ლუდისმით გადაწყვიტეს. სახალხო სეირნობას დამსგავსებული საღამოს შესახებ არაფერი იცის მართველი პარტიიდან ვანის მაჟორიტარმა დეპუტატმა. არანაირი დისკოტეკა მეც საკუთარი თვალით არ მინახავს. მე ერთი ვიცი, რომ ორივე როგორც გამგეობა
მოძრაობაზე, ასევე ნაციონალურ მოძრაობაზე, როგორც პრეზიდენტის განკარგულება იყო, დროშები დაშვებული იყო და ჩვენ ყველანი მიმყოფებოდით გარდაცვლილი ჯარისკაცების საფლავებს. შემთხვევის შესახებ მეცხრე არხისგან გაეგეს ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში. მომხდარის მიზეზების გარკვევის ნაცვლად იქ აგვისტოს ომში დაღუპულთა უპატივცემლობაში პოლიტიკური მოწინააღმდეგეები დაადანაშაულეს. ქართული ოცნება, რომელმაც ეს პერიოდი ძალიან სამართლიანად ჩემი აზრით გამოიყენა სწორედ იმ პროპაგანდის წარმოებისათვის, რომელიც არის რუსული პროპაგანდა და ითვალისწინებს საქართველოს დანაშაულებას რუსულ აგრესიაში. ამ აგრესიას არ უარყოფს თავად რუსეთის ხელისუფლება. ამ შემთხვევაში ქართული ქართულის გუნდის ოფისის წინ მარტებოდა ეს ვანის შემთხვევას ხელისუფლების არათანმიმდევრულობას მიაწერს ილია ანთაძე. ჟურნალისტი ვანში 2 დღის წინ მომხდარსა და 4 წლის წინ დედაქალაქის მთავარ გამზირზე შეკრებას შორის პარალელებს ავლებს. მე მაგონდება ხა 2008 წლის 12 აგვისტო, როდესაც თბილისში გამართა დიდი აქცია, საპროტესტო აქცია, რომელსაც ზეიმის ნიშნები უფრო მეტი ჰქონდა, ვიდრე გლოვის ნიშნები. ეს განსაცდელი იქვე ჩვენს თვალწინ ტრანსფორმირდა ფარსად, იმიტომ რომ ჩვენ დიდხანს ვრჯელობდით იმის შესახებ, რომ ომი მოვიგეთ თუ წავაგეთ, ხა უნდა ვიზეიმოთ თუ უნდა ვიგლოვოთ. იანთაძე იმასაც ამბობს, რომ დაშვებული სახელმწიფო დროშების მიუხედავად ხელისუფლებას ამ დრომდე არ აქვს გააზრებული აგვისტოს ომის არც მიზეზი და არც შედეგი. არის თუ არა ამორჩევლის მოსყიდვა სურსათის დარიგება მოსახლეობისთვის. 2 ტომარა ფქვილი, 3 ლიტრი ზეთი და 10 კილოგრამი შაქარი. სასურსათო კალათას თიანეთის რაიონის ერთ-ერთ სოფელში ადგილობრივი ურწმუნებული თავისი ხელით არიგებს. საქმე არ ეხება მხოლოდ სტიქიით დაზარალებულებს. ხელისუფლება სურსათს ყველა მის მომხრეს ურიგებს, მათ შორის იმ ოჯახების ნაწილსაც, ვინც თბილისშია რეგისტრირებული. შაქარის, ფქვილის და ზეთის გარეშე მხოლოდ ის მოსახლეები დატოვეს, ვინც ხელისუფლებას მხარს არ უჭერს. მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს დღეს თიანეთში კამერის წართმევით ემუქრებოდნენ და გადაღებული მასალის წასვლას მოითხოვდნენ. თამას წივილაშვილის ოჯახი სათონეში ცხოვრობს და თვიდან თვემდე თავი სოციალური შემწეობით გაქვს. ოჯახის წევრები სასურსათო პაკეტის მიღებას ელოდნენ, რომელიც სოფელ საყდრიონში თითქმის ყველა ოჯახს შეხვდა. ქვილი არ მოუციათ, ის ჩემი ორი მეშოკა და ის ერთი პესოკი და ისა, სხვა მაიღო, მე ესე ტანჯაში ვარ, მე ცოდვარა ვარ, მაგი ჯიბი და ხვარ ამოდის, მე ხომ ის თავრობა მაძლევს, რომ აი ესე გაჭირებულები ვარ. სიტუაციის გასარკვევად თამას წივილაშვილის მეუღლე სოფლის რწმუნებულთან მივიდა. მივედა პირიქით გამლანძღა, გამლანკეთა დედაც მაგინა, გამლანკეთაცა. წივილაშვილებისგან განსხვავებით სურსათი ვისერგი მამარდაშვილმა სოფლის რწმუნებულისგან პირადად წამოიღო, რომელიც მისი მეზობელია. ფქვილი, ზეთი, შაქარი, სასუქი. საყდრიონის მცხოვრებლები პირად საუბარში ამბობენ, რომ სტიქიის დროს სოფელში რამდენიმე ოჯახი დაზარალდა, თუმცა დახმარება თითქმის ყველა მიიღო. ამასთან ადგილობრივების აზრით სურსათი რწმუნებულმა პოლიტიკური სიმპათიების მიხედვით გაანაწილა. ორ წუთს წაგართვა თუ შეიძლება? სურსათის დარიგებაზე კომენტარი ვერც მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრმა მიიღო, რომელმაც ამ ფაქტის შესახებ პირველად დაწერა. გამგეობის დაცვამ კი თიანეთის ნაციონალური მოძრაობის შტაბში გადაგვა მისამართა, სადაც ჩვენ შეკითხვაზე სად შეიძლებოდა გვენახა გამგებელი, შტაბის წევრებს ასეთი პასუხი ჰქონდათ. თქვენ მეუბნებით, რომ პრესსამსახურს უნდა ვეკონტაქტოთ. მიხარით კამერას გაუშვით. რა უფლება გაქვთ მიხარით? კანონით გამგეობის წევრებს, რომლებიც ამავე დროს პარტიის წევრები არიან, მოსახლეობისთვის სურსათის დარიგება ეკრძალებათ. საერთაშორისო გამჭვირვალობაში განმარტავენ, რომ თუ კი ფაქტი დადასტურდება, ეს ამომრჩევლის მოსყიდვა ჩაითვლება. თუ ეს ყველაფერი ისე ფორმებში კეთდება, რომ ხდება ასოციაცია პარტიასთან, ამ შემთხვევაში აშკარად გვექნება სახეზე ამორჩევლის მოსყიდვის ნიშნებიც. ოფიციალური ინფორმაციით 19 ივლისის სტიქიის დროს თიანეთს 300,000 ლარის ზარალი მიადგა. ყველაზე მეტად კი სოფელი ნაქალაქევი დაზარალდა. კონკურენტ მეცხრე არის 9 საათზე ჩვენი მოსმენა. ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. სადამსჯელო ოპერაციების გაგრძელება ქართული ოცნების 16 შემომწირველი კოალიციისთვის გადარიცხული თანხის 5 მაგიოდენობით დაჯარიმდა. სასამართლომ მიიჩნია, რომ ბრალდებულთა მხარემ კოალიციისთვის შეწირული თანხის წარმოულობა ვერ დაასაბუთა. დაჯარიმებულების ადვოკატები კი აცხადებენ, რომ ჯერ აუდიტის სამსახურში, შემდეგ კი სასამართლოში წარდგენილ დოკუმენტაციაზე ზუსტად იყო განმარტებული გადარიცხული თანხის წარმომავლობა. ერთ-ერთი დაჯარიმებული ქართულ ბანკის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილიცაა.
ქართული ოცნების 16 შემომწირველი სასამართლო პროცესი საქალაქო სასამართლო სამ დარბაზში ერთდროულად მიმდინარეობდა. სამამოსამართლემ ერთდროულად გადაწყვიტა, რომ კოალიციისთვის შეწირული თანხების წარმომავლობა დაუსაბუთებელი იყო. წარმოდგენილი დოკუმენტები კი უმნიშვნელო. დაჯარიმებულების რიცხვში ბანკი ქართოს პრეზიდენტიც არის. ნოდარ ჯავახიშვილი ამბობს, რომ სამსახურიდან გათავისუფლების სანაცვლოდ მიღებული კომპენსაციიდან გადარიცხული თანხა მოსამართლისთვის მაინც დაუსაბუთებელი აღმოჩნდა. ან თავისუფლებისთვის ბატონმა უგულავამ და ზარკუამ მომცა 20,000 ლარის კომპენსაცია. აი აქედან ჩავთვალე, რომ 3,000 მანამდე მქონდა ნამუშევარი და მეკუთვნოდა, დანარჩენი არ მეკუთვნოდა მე უგულავასა და ზარკუასაგან. ანუ მიღებული 20,000-დან, რომელიც დადასტურებულია და მთელმა საქართველომ იცის, საელჩოებმაც კი 17,000 რო გადავრიცხე, ვერ დავასაბუთე წყარო? სასამართლოს გადაწყვეტილება ყველა შემთხვევაში არის ერთნაირი. სასამართლოს არაინტერესებს სიმართლე, არაინტერესებს ფულის მომავლობა, აინტერესებს ბრძოლა პოლიტიკური კომპონენტების წინააღმდეგ, იმიტომ რომ სასამართლო არის მხარე ამ შემთხვევაში და არაფერი მხარის გარდა. სასამართლოს განაჩენის უსამართლობაზე საუბრობს დაჯარიმებულების ადვოკატი ირმა ჭკადუა. ყურადღებას ამახვილებს იმ გარემოებებზე, რომელიც მოსამართლემ არ გაითვალისწინა. დასაბუთებული იყო ჩვენი მხრიდან აბსოლუტურად, ვინაიდან ქართულ ბანკის თანამშრომლებმა, რომლებსაც დროებითმა მართველმა ჩაურიცხა თანხები, მათი უკანონო გათავისუფლების შედეგად კომპენსაციები, აღნიშნული თანხა წარმოადგენდა მათ დამატებით შემოსავალს და რომელი თანხაც მათ მიერ გადარიცხული იქნა კოალიცია ქართული ოცნების სასარგებლოდ. კოალიციის შემწირველების დაჯერიმებასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ არც აუდიტის სამსახურში და არც საქალაქო სასამართლოში. ქართული ოცნების დაჯერიმებული მომხრეები განაჩენს ჯერ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ, საბოლოოდ კი საქმის სტრასბურგში გაგზავნა იგეგმება. საქალაქო სასამართლომ კი კახი კალაძეს 17 მილიონის ჯარიმა დააკისრა. მოსამართლემ სრულად დააკმაყოფილა აუდიტის სამსახურის მოთხოვნა კალაძის უძრავ-მოძრავი ქონების დაყადაღებისა და დაჯარიმების შესახებ. მოგელაძის უწყებამ ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს ორი დღის წინ მოსთხოვა პირადი ანგარიშებიდან გატანილი თანხების დაბრუნება. დღეს კი კალაძეს უკვე ამ თანხის 5 მაგი ოდენობით აჯარიმებენ. კახი კალაძის ადვოკატი სასამართლო გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს არასამთავრობო სექტორი, კალაძის მიმართ სანქციებს, კანონის ჩარჩოებიდან გასვლას და უპრეცედენტო დარღვევას უწოდებს. კახი კალაძე 16,954,000 ლარით დააჯარიმეს. მიზეზი პირადი საბანკო ანგარიშიდან თანხის გატანაა. საქალაქო სასამართლოს კალაძის უძრავ-მოძრავი ქონების დაყადაღებისა და ანგარიშიდან გატანილი თანხის 5 მაგი ოდენობით დაჯარიმების მოთხოვნით სახელმწიფო აუდიტი სამსახურმა დღეს მიმართა. საქმის განხილვა დღესვე დაინიშნა და განაჩენიც უკვე გამოტანილია. სასამართლომ აუდიტი სამსახურის მოთხოვნა სრულად დააკმაყოფილა. არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც მიუთითებს, რომ კახა კალაძემ შემოწირულობა განახორციელა ქართული ოცნების სასარგებლოდ, მაგრამ უკანონო შემოწირულობის განხორციელების გამო მას ჯარიმად დაეკისრა 17 მილიონი. მას სრულად უკანონოდ გამოიტანეს განაჩენი მასთან დაკავშირებით, რომ დამაჯარიმეს 17 მილიონი ლარი. ეს ყველაფერი არის მიზანმიმართული. ღიად ვაცხადებ ამას, არის პოლიტიკური დევნა. აუდიტის სამსახურის მიმართ სასამართლოს ლოიალურობაზე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც საუბრობენ. მათი განცხადებით, ეს ბოლო დროის სტატისტიკიდანაც ჩანს. არ არსებობს თუნდაც ერთი საქმე სასამართლოში, რომელიც არ დაკმაყოფილდა კონტროლის პალატის მოთხოვნა ოპოზიციის წარმომადგენლების ან დაყადაღების ან კვანტიფონების ჩამოთვლის და ასე შემდეგ. ერთი საქმეც კი არ არსებობს, რაც თავისთავად მიუთითებს იმაზე, რომ ძალიან არათანაბარი არის პირობები. კახი კალაძის დაჯარიმების ფაქტს არასამთავრობო ორგანიზაციებიც გამოეხმაურნენ. კამპანია „ეს შენგეხებამ“ სპეციალური მიმართვა გაავრცელა, სადაც ხელისუფლების მიერ ქართული ოცნების განსაკუთრებულ შევიწროებასა და კალაძის მიმართ განხორციელებული სანქციების უკანონობაზეა საუბარი. კამპანიის წევრები რეაგირებას საერთაშორისო ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსს თხოვენ. ის როგორც მოიქცა სახელმწიფო აუდიტის სამსახური და რაც დაამტკიცა სასამართლომ, არანაირად არ ჩდება კანონის მოთხოვნებში. ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფოს შეუძლია ნებისმიერ პირთან მივიდეს და თვითონ კი არ დაამტკიცოს, რომ ჩაიდინა დანაშაული, ამიტომ მისგან მოითხოვოს იმის მტკიცება, რომ არ ჩაუდენია პირს დანაშაული, რაც არის წარმოუდგენელი. კახი კალაძის საქმეზე კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ აუდიტის სამსახურში. განმარტავენ, რომ საკითხი უკვე სასამართლოს პრეროგატივაა.
Arasutlovan Tavchalis, that is a Bulibashi Andros, is called Hutmeti Mozart, Dirchebat, Esrigis Darovis, Sababit, Atazemet, Arasutlovan, Rustavis, Mozilta, or that is a Bulibashi Agadawaneli. Mozart de Sukashovna, no Mutsmanisar, Madgelebi, Ram Gamuit, Arasutlovan, Ta protest, Pagzia, Zulias, Hisamatli Sakmedam in Dinarobs, Gamuzeba, Romis Dasulabistana, Helmisat, Domikneba, Damet, Epti Informatia, Sajela Sulabisamis, from Hodam, Pizial Rugat, Hadabas Arcelebs, Ombudsmani Kiat, Hadabs, from incident is Mises Ukanas Kolperio, that's a შეზღუდვები და არასათანადო პრობა გახდა. Რუსთავის მე-16 დაწესებულების მისაღებში აქ გუშინ გადმოყვანილი მოზარდების შესახებ მხოლოდ ისიციან, რომ არასრულწლოვნები ამ დროისთვის კარცერში იმყოფებიან. ოფიციალური ინფორმაციით წესრიგის დარღვევის გამო 22 არასრულწლოვანი მსჯავრდებული და 17 სასჯელ აღსრულების სხვა დაწესებულებაში გადაიყვანეს. Arasutlovanta განცხადებით 8 აგვისტოს ინციდენტი დაკავშირებული იყო გარკვეულ შეზღუდვებთან, რომლებიც უკანასკნელი პერიოდის მანძილზე დაწესდა ადმინისტრაციის მხრიდან. Გარდა ამისა, მათი ნაწილი გამოთქვამდა უკმაყოფილებას მათ მიმართ განხორციელებულ არასათანადო მოპყრობის ფაქტზე, რაც ასევე მათი გადმოცემით გახშირებული იყო ბოლო პერიოდის განმავლობაში. Სახალხო დამცველის განცხადებაში არ ჩანს თუ რა არასათანადო მოპყრობას დაექვემდებარნენ კონკრეტულად არასრულწლოვნები და რატო მოხდა იქ ის არეულობა, რამაც ყობრიდან გამოიყვანა შენობაში. Უფლებადამცველი ნანა კაკაბაძე მომხდარის დეტალების გარკვევას არასრულწლოვანთა დაწესებულებაში მოზარდების მშობლებთან ერთად ცდილობდა. Მე ვისაც ვასაუბრებ მშობლებს, არანაირი ინფორმაცია მათ არ ქონდათ, მათ ისიც კი არ ქონდათ ინფორმაცია, ცოცხლები იყვნენ, მათი შვილები როგორ მდგომარეობაში იყვნენ და საერთოდ რომელ დაწესებულებაში იყვნენ იმ მომენტისთვის. სახალხო დამცველის მიერ გავრცელებულ პირველ განცხადებას ამდრომდე რაიმე დამატებითი განმარტება არ მოჰყოლია. Სასჯელ აღსრულების სამინისტროს ოფიციალურ განმარტებაში კი ნათქვამია, რომ დღის წესრიგის ხაში დარღვევის გამო არასრულწლოვანთა სხვაგან გადაყვანისას არც ერთი მათგანის ჯანმრთელობა არ დაზიანებულა. Ადამიანებს ესმით, რომ ასეთი ღონისძიებები არ ტარდება სრული სიმშვიდისა და სრული თანხმობის პირობებში. იურისტი ლია მუხაშავრი არასრულწლოვნების მოზრდილებთან გადაყვანას კანონდარღვევად მიიჩნევს და მოზარდების ბუნტის მიზეს ვარაუდობს. Წლის ამ დროს, როდესაც ტემპერატურა ძალიან კრიტიკულად საშიშს ზღვარს უახლოვდება, საფიქრებელია, რომ არასრულწლოვანი მსჯავრდებულები იმყოფებიან ისეთ შენობებსა და ტერიტორიაზე, სადაც არ ხდება ვენტილაციის შეუფერხებელი და გამართული მუშაობა. Ნუ ლაპარაკი ზედმეტია იმაზე, რომ მათ არ ექნებათ კონდიცირებული გარემო და შეიძლება არ ქონდეთ მისაწვდომობა ცივ წყალთან. Მეცხრე არხი დღეს რამდენიმე არასრულწლოვნის მშობელსაც გაესაუბრა, რომლებმაც ბუნტის მიზეზად საკვებზე დაწესებული შეზღუდვა დაასახელეს. Სასჯელ აღსრულების სამინისტროს ცნობით, ყველა დამატებითი ინფორმაცია უკვე გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. Ჩენისთანავე პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის გენერალურმა მენეჯერმა ინფორმაცია სოციალურ ქსელში გააფრთხილა. Ამბობს, რომ სახლს, რომელშიც ამჟამად ცხოვრობს, სხვა მფლობელი არასდროს ყოლია. Სახლი აშენებულია ბაბუაჩემის მიერ 1958 წელს და ამ პიროვნებებს არ უცხოვრიათ არასოდეს მთელი ამ სახლის ისტორიის მანძილზე. როდესაც გუშინ შევამოწმე ჩემი გვარი და ჩემი მეუღლის გვარი არის თუ არა საარჩევნო სიაში ამ მისამართზე რეგისტრირებული, აღმოჩნდა, რომ მე და ჩემი მეუღლე საზღვარგარეთ ვართ. Ახალი მდგომარეობით, 1 აგვისტოს მდგომარეობით, ანუ არ ვიმყოფებით საქართველოში, ხოლო ეს სამი ადამიანი, უცხო პირი, რომელიც საერთოდ ჰაერიდან არის მოწარენი, არის რეგისტრირებული ჩემს მისამართზე, ჩემს სახლში. ამ მომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიაში განმარტავენ, რომ კომისიამ ამგვარი უზუსტობის არაერთი ფაქტი აღმოაჩინა. კაცეტაძის კომისიაში ამბობენ, რომ უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში ამ მომრჩეველმა კომისიას უნდა მიმართოს. ასეთი მიწერილი ადამიანი არათუ 72000 ადამიანი გვყავს ჩვენ რეგისტრაციიდან მოხსნილი და 118000 რომელსაც პირადობის მოწმობა გაუქმდა და სამწუხაროდ სახელმწიფო უწყებებმა მათ საარჩევნო ხელისუფლება შეუზღუდეს. რა შეეხება მიწერილ ადამიანებს, ისინი საარჩევნო მიზნებისთვის იქნებიან განცალკევებული, ხოლო ასეთ მოქალაქეების რეგისტრაციიდან მოხსნისათვის მათ უნდა მიმართოს სამოქალაქო რეესტრს. Arasamtavrobo organizatsia sazogadoebrivi damtsvelis tamjdomare Irina Putkaradze ambobs, rom tuki aseti tipis ukheshi uzustobebi saparlamento archevnebistvis ar aghmoipkhreba saarchevno siebis problema kwavi arsebebs. Samkhalkores mouzeps am konkretul faktan dakavshirebit sajero informatsiis gaketeba. Mouzeps zalien didi mushaoba, rom chotati mains gaasubtaos es siebi. Realurat mevtli, rom თუ ასე გაგრძელდა, არჩევნებისთვის სიების პრობლემა კვლავ დღის წესრიგში დადგება. სამოქალაქო რეესტრის სააგენტოში დღეს კომენტარის გაკეთება ვერ შეძლეს. მიზეზად ფაქტის გადამოწმებასთან დაკავშირებული პროცედურები დაასახელეს.
Opozitsiyis tsaromadgilebi Tbilisis byudzhetshi saarchevnot gazdil tankhebze saobroben. Mati gantskhadebit tankhebi gansakutrebit iset proyektebze izrdeba, ritit bevri adamiani rcheba kmaqopili ketsdeba da reabilitatsia utardeba skverebsa da satamasho moednebs. Ekonomikis ekspertebi michneo rom dakhajul tankhebze sazogadeobruma organizatsiebma monitoringi unda daitskon. Ეს სტადიონი თბილისის მერიამ დაახლოებით 3 თვის წინ განაახლა. მანამდე 1 წლის განმავლობაში ხელოვნური საფარი დაზიანებულ მდგომარეობაში იყო. ანალოგიურად 2 თვის წინ დაიდგა ეს ფანჩატურიც. რამდენი თვე გამოდის ახლა? 2-3. 2-3 თვის წინ დაიდგა. მანამდე არის. არა. ძვანი მოდი, დაიხა და ახალი გააკეთეს. როდის ეს? აი, აგერ ახლა რა, 2-3 თვის წინ. საკრებულოში ფიქრობენ, რომ სკვერების განახლება წინა საარჩევნოდ ხდება. ჯაბა სამუშიას განცხადებით საარჩევნო პერიოდი ბიუჯეტზე მნიშვნელოვნად დაისახება. კერძოდ მისი თქმით 2000 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისას კეთილმოწყობით სამუშაობებზე 80 მილიონზე მეტი დაიხარჯა. 2011 წელს ეს რიცხვი განახევრდა. 2012-ში კი კვლავ 50 მილიონამდე გაიზარდა. ისინი საზოგადოებას პირდებიან ისეთ ვთქვათ დეტალებს, რომელიც მათი გასაკეთებელი არ არის, ამას აკეთებს ბიუჯეტი, თუმცა რაღაცა ნაწილი ვთქვათ საზოგადოებისა იჯერებს მათ ამ დანაპირებს. მე მინდა უბრალოდ მივმართო ყველა თბილისელს, რომ არც დაგებული გზები, არც ვთქვათ ის რაღაცა გარკვეული დახმარებები, ეს არ არის ამ კანდიდატების მიერ გაწეული. ეკონომიკის ექსპერტი შოთა მურღულია ბიუჯეტში გათვალისწინებულ სოციალურ პროგრამებზე საუბრობს. მისი თქმით, აუცილებელია მათი მონიტორინგი მოხდეს, რომ ბიუჯეტის თანხებით ისეთი პროექტები არ დაფინანსდეს, რომელიც აგიტატორულ ხასიათს ატარებს. თბილისში არსებული სოციალური პროგრამების შესახებ მოსახლეობის ინფორმირების კამპანია. თავისუფლად ძალიან კარგი შინაარსი აქვს ამ პროგრამას, თუმცა საქართველოს ძალიან დიდი რისკი და იგივე საზოგადოებრივი ორგანიზაციები ეს უნდა დაამონიტორინონ, რომ ხომ არ ხდება რაიმე ზედმეტი კითხვის დასმა. საკრებულოს უმრავლესობაში მეცხრე არხის კითხვებზე არავინ პასუხობს. უმცირესობის ინფორმაციით კი გამოყოფილი თანხების სოციალურ პროგრამებსა თუ კეთილმოწყობით სამუშაოებზე მხოლოდ თბილისის ბიუჯეტში არ გაზრდილა. სახელმწიფო გრანტების რაოდენობა მნიშვნელოვნად რეგიონების საკრებულოების ბიუჯეტშიც მოიმატა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელისუფლების ობიექტურებისკენ მოუწოდებს. მედია ანალიტიკოსები მიიჩნევა, რომ ხელისუფლება ნაციონალური არხების მიმართ ლოიალურია, მაშინ როდესაც ოპოზიციურად განწყობილ არხებს მუდმივად პრობლემები ექნებათ, ხოლო ხელისუფლება ამის მოსაგვარებლად არაფერს აკეთებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა მთავრობა ჟურნალისტებზე თავდასხმის ფაქტების სტუდია მონიტორის ძარცვის მეცხრე არხთან თანამშრომლობისთვის დაჯარიმებული კომპანიებისა და უკანონოდ დაყადაღებული სატელიტური თეფშების საკითხების გამოძიებისკენ მოუწოდებს. წინააღმდეგ შემთხვევაში მიიჩნევა, რომ არჩევნები არათანაბარ არა სამართლიან გარემოში ჩატარდება. მედია ჯგუფის მიერ ჟურნალისტებზე განხორციელებული თავდასხმები, სტუდია მონიტორის ძარცვა, მეცხრე არხთან თანამშრომლობისთვის კომპანია ვიდეოსკოპის 100,000 ლარით დაჯარიმება და საბაჟოზე მეცხრე არხის აპარატურის დაზიანება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელისუფლების რეკომენდაციით მიმართავს და ამ ფაქტების გამოძიებისკენ მოუწოდებს. მიდგომა ყველა ტელევიზიის მიმართ უნდა იყოს თანაბარი, მოუწოდოთ ხელისუფლების იყოს ფრთხილი, იყოს პროპორციული და ყველა კითხვას პასუხი უნდა გაიცეს. ორგანიზაციის კიდევ ერთი რეკომენდაცია ხელისუფლებისა და საკაბელო კომპანიებს ეხება: გაგრძელდეს მასტქერი არჩევნების შემდეგაც. ჩვენ მიმართავთ რეკომენდაციით, ძალიან დაჟინებული რეკომენდაციით, როგორც საკაბელო მაუწყებლებს თვითონ, ისევე ხელისუფლებას, რომ იქნებ გაგრძელდეს მასტქერის მოქმედება და მასტოფერის არჩევნების დღის შემდეგაც. ანგარიში საუბარია იმაზეც, რომ ხელისუფლება და ოპოზიცია ორივე ცდილობს საკუთარი გავლენის ქვეშ მოაქციოს მედია. დასკვნის ავტორი მამუკა ანდღულაძე ხელისუფლების წარმომადგენლებს მიმართავს, ნუ იქნებიან ლოიალურები ნაციონალური არხების მიმართ. ამის ნათელი მაგალითი არის არაპროპორციული, არა ორმაგი სტანდარტი შეიძლება ითქვას, არა თანაზომიერი მიდგომისა იმ ნაწილში, რაც ეხება დავალიანებას ბიუჯეტის მიმართ, რომელიც გვაქვს იმედის შემთხვევაში დაახლოებით 14 მილიონი ლარი და რუსთავის შემთხვევაში დაახლოებით 6 მილიონი ლარი. ორგანიზაციის მთავარი ანალიტიკოსი მათიას ჰიუტერი ამბობს, რომ საქართველოში არაჯანსაღი მედია გარემოა. I think the media environment is not მედია გარემო სამწუხარო და არ არის ისეთი ჯანმრთელი, როგორიც უნდა იყოს სტაბილური დემოკრატიის პირობებში. თუმცა ორი წლის წინადელ პერიოდთან შედარებით, როდესაც ტელეარხებიდან გვესმოდა მხოლოდ პროსახელისუფლებო პოზიციები, ახლა მასთიერის და მასთოფერის ამოქმედებით ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა ნახონ და მოისმინონ ყველა პოზიცია და ამის შედეგად გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი. ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში სატელევიზიო სექტორი მძლავ პოლიტიკურ გავლენას განიცდის, რაც მათი აზრით სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარებას ხელს არ უწყობს.
მეცხრეარხის გადამღებმა ჯგუფმა დღეს ის სოფელი მოინახულა, რომელსაც წყალი კვირებით ზოგჯერ კითხვეობით არ მიეწოდება. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელი უდაბნო წლებია წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვს. მიუხედავად ხელისუფლების არაერთგზის დაპირებისა, პრობლემა კვლავ მოუგვარებელია. უდაბნოელებმა ყურადღების მისაქცევად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს სიმბოლური საჩუქარიც კი გაუგზავნეს, თუმცა საჩუქრის გადასაცემად მისულ მეცხრეარხის გადამღებ ჯგუფს საგარეჯოს გამგეობაში არც გამგებელი და არც საკრებულოს თავმჯდომარე არ დახვდნენ. სოფელი დახმარებას ითხოვს. აგვისტოში აუცილებლად იქნება წყალი, ეგ ერთი, რომელსაც თვითდინებით ლაპარაკობ და თვითდინებით მიწოდება ქვია და მეორე ალტერნატიული ხაზი. ეს ინტერვიუ 23 მაისს ჩავწერეთ, მაშინ ილია ჭიაურელი ირწმუნებოდა, რომ სოფელ უდაბნოს წყალი აგვისტოში ეკნებოდა. თითქმის 3 თვის შემდეგ ჩასულებს კლავუწყლობით შეწუხებული სოფელი დაგხვდა. ადგილობრივები წყალს ისევ საფურავებში და სახელდახელო რეზერვუარებში აგროვებენ. ერთი თვეა ჩემკრაზე მაგალითად წყალი არ გამოსულა, შლანგი არ დასველებულა. რაც ჩამოარიგეს მიმებით, ცისერნებით, ის წყალიც არავინ არ მომაწოდა, რომ ბავშვები დამებანა, ან ფეხები, ან ხელები. პირდებიან მუდმივ წყალს, მუდმივ წყალი კი არა და ის მასას გვიწვიტანენ, ერთი თვე იყო, ახლა წყალი არ იყო მოსული და სიგიჟემდე მივედით, კინაღამ დაუწყდით. ერთადერთი რაც დანაპირების სანაცვლოდ უდაბნოს მცხოვრებლებმა ამ დღეებში მიიღეს ქვეყანაში მიმდინარე და დასრულებული პროექტების ამსახველი ალბომებია. აი ეს ციგნები დაარიგეს აქ სოფელ უდაბნოში ნაციონალურ მოძრაობამ. აქტივისტები იყვნენ თუ ვინ იყვნენ, მოიტანეს ეს ციგნები, დაურიგეს მოსახლეობას. და ეს არისო ჩვენი გაკეთებული საქართველო, ჩვენი აშენებული საქართველო, აი ამ ხალხს დაურიგეს, რომელ ხალხს დღევანდელ დღეზე წყალი აღარ აქვს, წყალი აღარ მოსდის და აი მწყურვალე ხალხმა აი შენობებს და ამ სურათებს უნდა უყუროს და ამით უნდა გაერთოს. ახალი ბათუმი, ახალი ქუთაისი, ახალი მესტია. ეს კი სოფელი უდაბნოა ძველი პრობლემებით ახალ საქართველოში. უდაბნოელებმა ყურადღების მისაქცევად ამჯერად ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის ერთი ბოთლი წყლის ჩატანა გთხოვეს. რა, ვის თანახმად საყელები არ ვიცი, ვის თან და უფროზებთან ვისაც ეკუთვნის ჩვენი ამბავი. ჩამოვიდნენ ერთი კვირა დაждენ აქ და აბა როგორი არის უწყლოება. აი ამ ხალა პატარა ბავშვების პატრონი. ა ერთი თვით წყალი. ამას წითელი მატლები უჩდება, ყოღოები უჩდება, რაღაცა მოხოხავები უჩდება. გამგეობაში არც გამგებელი ხვდება და არც აკრებულოს თავმჯდომარე. თანამშრომლები გვარწმუნებენ, რომ გია ჩალათაშვილი სოფლებში შეხვედრებს მართავს, თუმცა ვერ ხსნიან მაშინ რატომ დგას გამგებლის ავტომობილი სამსახურთან. ძღვენს გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელს ვუტოვებთ იმ იმედით, რომ ბოთლი, რომელიც ამავდროულად უდაბნოელების გზავნილიცა, ადრესატებთან მოხდება. არატრადიციულად გაცოცხლებული მეფელირი მაგბეტი, რომეო და ჯულიეტა სპექტაკლები, რომელმაც სინეტიკის თეატრს დიდი აღიარება მოუტანა. 10 წლის წინ ამერიკაში პაატა და ირინა ციქურიშვილების მიერ დაარსებულ თეატრს ვაშინგტონ პოსტი და ნიუ-იორკ ტაიმსი დღეს უკვე თანამედროვე თეატრალური ხელოვნების საწყისად მიიჩნევენ. შეერთებულ შტატებში მოღვაწე ქართველების თეატრის სამშობლოში გასტროლებისთვის ემზადება ჩვენი რეპორტაჟი არლინგტონიდან. ჰელენ ჰეისის 4 ჯილდოს მფლობელი, სხვადასხვა ნომინაციებში მრავალჯერ წარდგენილი სინეტიკის თეატრი ხანგრძლივი პაუზის შემდეგ საქართველოში პირველი გასტროლებისთვის ემზადება. ძალიან გვიჭირდა რა ეს, რომ აი გელატრება ქვეყანა, მაგრამ ვერ მიდიხარ, იმიტომ დრო არ აქვს საერთოდ. ხონდა აი ხლა აღმოგვაჩნდა ესეთი საშუალება, სადაც ჩვენ ჩავდივართ და თან ჩავგაქვთ ჩვენი თეატრი. მეფელირი და სტუმარ მასპინძელი ეს სპექტაკლებია, რომელსაც ქართველი მაყურებელი რუსთაველის თეატრის სცენაზე ნოემბრის დასაწყისში იღილავს. გია ყანჩელისა და ვატო კახიძის კომპოზიციების გარდა სპექტაკლებს კონსტანტინე ლორთქიფანიძის მუსიკალური გაფორმებაც თავისებურ ხიბულსენს. ცხოვრება რა არის, რა მე ჯერ ოცნება მქონდა, რომ ამერიკაში ჩამოსულიყავი და თეატრი მქონოდა და მე ამ ოცნებით ვცხოვრობ. მე დღეს ამერიკაში ვარ და თეატრი მაქვს, მაგრამ ბოლო 20 წლის განმავლობაში კიდე მეორე ოცნება გამიშდა, უკან წავიდე საქართველოში და ჩემი ნამუშევარი ჩავიტანო და ჩვენი თეატრი ჩავიყვანო თავისი დასით და სპექტაკლებით და ეს არის ჩემთვის არანორმალურად, აი ესეთი ალბათ დაუვიწყარი მომენტი იქნება ჩემთვის. უსიტყვო მეფელირმა და ინგლისურად აღღერებულმა ვაჟაფშაველა სტუმარმა სპინძელმა თავის დროზე ამერიკელ მაყურებელზე წარუშლელი კვალი დატოვა. რა საინტერესო რაღაცაა ეს? აქ რო ვთამაშობდი, ხო ვითამაში არა ეს სპექტაკლი. ეს როლი ხო სტუმარმა სპინძელში არა? ვღელავდი, ძალიან ვღელავდი. აი აქ გავთეთრდი, თორე შავთმიანი ბიჭი ვიყავე მაშინა. გავთეთრდი აქ. თბილისში უფრო გრძნობ, უფრო ვიღელვებ ალბათ.
თუმცა მანამდე სანამ სინეტეკის თეატრი თბილისში ჩამოვა, ამერიკელ მაყურებელს კიდევ ერთი პრემიერა ელოდება წინ. ჯეკილი და ჰაიდი, ასე ეწოდება სპექტაკლს, რომელიც 20 სექტემბერს ვაშინგტონში გამართება. ცნობილ ქართულ კომპოზიტორს გიაყანჩელ 77 წელი შეოსრულდა. გიაყანჩელი წლების მანძილზე რუსთაველის თეატრთან თანამშრომლობს. მას შექმნილი აქვს მუსიკა რობერტ სტურუას ცნობილი სპექტაკლებისთვის: კავკასიური ცარცისტრე, შობის მეთორმეტე ღამე, რიჩარდ მესამე, ჰამლეტი. მას ეკუთვნის ასევე მუსიკა კინოფილმებისთვის: არ დაიდარდო, არაჩვეულებრივი გამოფენა, მიმინო, შერეკილები. გიაყანჩელი საქართველოს სახალხო არტისტია. ის არის შოთა რუსთაველის პრემიისა და ღირსების ორდენის კავალერი. მიღებული აქვს ნიკე კინოში შექმნილი მუსიკისთვის და ვოლფის პრემია ხელოვნებაში. გია ყანჩელი მელოდიის ჩაწერის დროს. ეს არის კადრები სანდრო ვახტანგოვის დოკუმენტური ფილმიდან გია ყანჩელი. დღეს კომპოზიტორი 77 წლის გახდა. გია ყანჩელი უკვე წლებია საზღვარგარეთ ცხოვრობს. 10 აგვისტოს სამშობლოდან კომპოზიტორს დაბადების დღეს ის ადამიანები ულოცავენ, რომელთა კინოშედევრებიც სწორედ გია ყანჩელის მელოდიებზეა შექმნილი. რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებს, როცა აყვავდა ნუში ცისფერი მთების შერეკილები, რეჟისორები ილდარ შენგელაია და ლანა ღოღობერძე კომპოზიტორთან მუშაობის წლებს ხსენებენ. ყველა ჩემთვის მნიშვნელოვან ფილმზე გიასთან ერთად მუშაობდი და ყველაზე საინტერესო შემიძლია გითხრათ ის იყო, რომ აი მართლა ესმის კინო, დრამატურგია, აი კინო დრამატურგია და იქიდან გამომდინარე წერს მუსიკას. გია ყანჩელმა დაიწყო ჩემთან მუშაობა, როდესაც მე და რეზო გაბრიაძე დავიწყეთ არაჩვეულებრივი გამოფენაზე მუშაობა. აი იქიდან იწყება ჩვენი თანამშრომლობა. მე ვიყავი პრეტენზიული და ის ყოველთვის ასრულებდა იმ ჩემ რაღაცას, რასაც მე ვეთყოდი ხოლმე და შეიძლება რამდენიმეჯერ ასრულებდა. მუსიკა ნაკლებად მაინტერესებდა ვიდრე არ შემიყვარდა ჯაზი. გია ყანჩელი სანდრო ვახტანგოვის ფილმში იმის შესახება წყვება, როგორ გაუმართლა მაშინ, როცა მუსიკალურ ტექნიკუმში ჩააბარება სცადა. ჩაიჭრა, ბედი აღარ უცდია და გეოლოგიურ ფაკულტეტზე ჩააბარა. ერთ-ერთი ექსპედიციის დროს, როცა ფეხით რამდენიმე კილომეტრი გაიარა, მიხვდა, რომ ეს მისი საქმე არ იყო და ისევ მუსიკას დაუბრუნდა. წლების განმავლობაში ჯანსუღ კახიძესთან ერთად მუშაობდა. თანამშრომლობდა რუსთაველის თეატრთან და მელოდიებს რობერტ სტურუას სპექტაკლებისთვის ქმნიდა. თაბოლას ეკაბერძემ თავარი კითხვის სტუმრებისა და თემების შესახების თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობის. საღამშვიდობისა ნათია, მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. საქართველოს პრეზიდენტმა ფოჩი გამოსვლისას ომის დროინდელი ისტორია გაიხსენა, როდესაც რუსები მის დასაჭერად ბეტერებს მოახტნენ და ფოთისკენ გაეშურნენ. როგორ გაგრძელდა მიხეილ სააკაშვილის თავგადასავალი? თავარ კითხვას დღეს დავით ზურაბიშვილი უპასუხებს გადაცემის მეორე ნაწილში. რას თავაზობს კახა კუკავა დანარჩენ ოპოზიციას? მადლობა ეკა და წარმატებები. თავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ორ შაბათამდე გემშვიდობით, ნახვამდის.